Განვიხილოთ ვექტორული ველი v, რომელიც v ან v რა ნიშნავს, რომელიც წინა ვიდეოებშიც განვიხილეთ, პირველი კომპონენტი არის xy, მეორე არის y კვადრატს მინუს x კვადრატი და აი აქ გვაქვს ამ ვექტორული ველის გრაფიკი და მოდი ახლა გამოვთვალოთ და ინტერპრეტაცია მივცეთ ამხსნათ დივერგენცია ჩვენი ვექტორული ველის. ხო? ანუ v ვექტორული ველის დივერგენცია დავთვალოთ რითი ტოლია და როგორც ვთქვით დივერგენციის ფორმულა თუ გახსოვთ, იყო წინა ვიდეოში იყო dp dx, ანუ პირველი, ანუ ეს არის p, ხო? პირველი კომპონენტის წარმოებული, კერძო წარმოებული პირველი ცვლადით. ეგა მთელი იდეა. პლუს მეორე კომპონენტის წარმოებული მეორე ცვლადით. ეს არის დივერგენცია და ამ შემთხვევაში რა იქნება, ახლა ეგ მოდი ნახოთ. ანუ ისევ რა, ანალოგია რომ გავაკეთოთ, პირველი კომპონენტი არის უბრალოდ რაღაცა p, რომელიც დამოკიდებულია x-ზე და y-ზე და მეორე კომპონენტი არის q. და ესენი თამაშობენ ამ შემთხვევაში p-ს და q-ს როლს, ამიტომ ამათი წარმოებულები უნდა ვნახოთ. პირველი წარმოებული x-ით არის უბრალოდ y-ი, ხო? ამიტომ რომ x-ით ვაწარმოებთ, y-ი თამაშობს მუდმივას როლს და მეორეს წარმოებული y-ით მაქვს, ამიტომ მინუს x კვადრატი გადავარდება და y-ის y კვადრატის წარმოებული იქნება 2 y, ესე იგი 3 y გამოვიდა დივერგენცია ამ ვექტორული ველის. ანუ გამოდის რომ დივერგენცია, ანუ მარტო y-ზე არის დამოკიდებული, ხო? ანუ დივერგენცია არის 3 y და y-ის მიხედვით ხდება რაღაცების ცვლილება და მოდი დავუკვირდეთ მაგას. მოდი მაგალითად ავიღოთ სიტუაცია, ავიღოთ შემთხვევა, სადაც თქვათ y უდრის 0-ს. y უდრის 0-ს არის აი ეს ღერძი, ხო? ანუ x ღერძია. პრაქტიკულად. და მართლაც თუ დაუკვირდებით ნებისმიერი წერტილისთვის, რომ განვიხილოთ, ცოტა შეიძლება უცნაურად ჩანდეს, მაგრამ ნებისმიერ წერტილში, ანუ არ იყოს ზუსტად მოცემული ვიზუალური ინფორმაცია, მაგრამ ნებისმიერ წერტილში რამდენი პირობითად თქვა სითხეს აღწერს ეს, რამდენი სითხეს გამოედინება, იმდენივე შეედინება, ხო? ანუ ვექტორების სიგრძეებს რომ დაუკვირდეთ, რაღაც დიდად განსხვავებული არ არის y-ის მიხედვით. ანუ მაგალითად ამ წერტილას, ანუ ამ კონკრეტულ x-ზე y-ი რომ განვიხილო, როგორ იცვლება? ხედავ რომ ერთი ზომის ვექტორებთან მაქვს საქმე სიახლოვეში x ღერძის, ხო? და თქვათ აქეთ ბოლოშიც ერთი ზომის ვექტორები. ანუ და ნუ ანალოგიურად მარჯვენა მხარესაც. ანუ ესე იგი, როცა ვარ y უდრის 0-ზე, ამ შემთხვევაში ვხედავ რომ მართლაც დივერგენცია არის 0, ხო? ანუ აქ რომ ჩავსვა მე 3y-ის ადგილას y უდრის 0-ს, მივიღებ 0-ს. ესე იგი ვიზუალურად, ანუ ვიზუალური მხარე ეთანხმება, ხო? კარგად მაგას. ეხლა მაშინ მოდი ავიღოთ შემთხვევა, სადაც y უდრის 3, ანუ დივერგენცია გამოვა 9, ხო? ესე იგი, y უდრის 3-ს იქნება აი ეს ჰორიზონტალი და რაღაც ნებისმიერი წერტილი რომ ავირჩიოთ, ხო? მაგალითად აი ეს წერტილი და ამის შემოგარენი განვიხილოთ. აქ აშკარად ჩანს, რომ რაღაცა რაოდენობით შეედინება ისევ ეს პირობითი სითხე, ხო? მაგრამ უფრო მეტი რაოდენობით გამოედინება. ხო? იმიტომ რომ უფრო დიდი ვექტორები გვაქვს გამოდინებას რაც აჩვენებს. ესე იგი, გამოდის რომ ან თქვათ ისევ ნებისმიერი სხვა წერტილი რომ ავირჩიოთ აი ამ ადგილას, ხო? აი ამ ღერძზე უფრო სწორად. რაღაცა ეს, ხო? ამ შემთხვევაშიც რაღაცა რაოდენობით შეედინება, ცუდად იყოს. რაღაცა რაოდენობით შეედინება სითხე, მაგრამ უფრო დიდი რაოდენობით გამოედინება ამ სივრციდან. ესე იგი, როცა გვაქვს y უდრის 3-ს, დადებით დივერგენციასთან გვაქვს საქმე. და მოდი ახლა ნახოთ მაშინ კიდე ერთი შემთხვევა. თქვათ ცოტა კონტრასტისთვის y უდრის -4-ს, ხო? ამ შემთხვევაში ესე იგი, სადღაც აქ ვართ. დივერგენცია იქნება -12 და ისევ, აი თუ ავირჩევ რაღაცა წერტილს და ამის გარშემო რაღაც შემოგანეს ნახავ, ნუ კარგად მაინც და მაინც არ ჩანს პრინციპში. მოდი -3 იყოს, ცოტა უკეთ გამოჩნდება. ნუ აუცილებელი არ არის -3 რომ იყოს. კი არა, 3 რომ იყოს მაინც და მაინც ან რაღაც, მაგრამ ცოტა ნახაზი რომ იყოს. ნუ დივერგენცია იქნება -9, იმიტომ რომ 3y არის დივერგენცია. ანუ სადღაც აი აქ ვართ. და თუ ავირჩიო რაღაც წერტილს, ნებისმიერ წერტილს და დაუკვირდები მიდამოს, უფრო მეტად ხდება, უფრო მეტად შეედინება სითხე. ანუ ეს ვექტორები უფრო დიდი არის, რომელიც შეედინება, ვიდრე გამოედინება. ესე იგი, აქ უარყოფითი დივერგენცია გვაქვს და ისევ აი ნებისმიერი სხვა წერტილი რომ განვიხილო აი აქ, ცოტა უკეთეს ფერს ავიღებ, რომ კონტრასტი იყოს. ჩანს რომ უფრო მეტად შეედინება სითხე, ვიდრე გამოედინება. და ზოგადად, როგორც ხედავთ, მართლაც, ნუ შეიძლება ვიზუალურად ეს ერთ შეხედვით ვერ მიმხვდარიყავით უცებ. მაგრამ თუ დაუკვირდებოდით, მართლაც გამოჩნდებოდა, რომ x-ის მიხედვით არ იცვლება არაფერი და y-ის მიხედვით, ანუ მხოლოდ y-ის მიხედვით იცვლება სურათი. ანუ მაგალითად, რომ შევადაროთ რაღაც თქვა s და s ვექტორი ერთმანეთს, x-ის მიხედვით აღმოვაჩენთ, რომ თურმე არ გააჩნია განსხვავება.
ანუ დივერგენცია არის ერთი და იგივე. შეიძლება ვიზუალურად დაგვენახა, რომ მსგავსია, მაგრამ ეს ზუსტად ერთი და იგივე თუ არის, მაგის შემჩნევა, უბრალოდ თვალის ზომით ვერ იტყვი, მაგრამ შედეგი რაც მივიღეთ არის, რომ თურმე მხოლოდ Y-ზეა დამოკიდებული.